რა არის ორიგინალი ტესტერი? მოდი ერთხელ და სამუდამოდ გავცეთ პასუხი. ეხა გვაქვს აქ სამი ვარიანტი. პირველი, ეს არის კაროლინა ჰერერას ლა ბომბა, რომელიც არ არის ტესტერი, არის ორიგინალი სუნამო. მეორე ვარიანტი გვაქვს ატკინსონის Ud Save the Queen, ორიგინალი ტესტერი და მესამე ვარიანტი Cartier-ს Baiser Vole, ესეც არის ორიგინალი ტესტერი. ეხა რა სხვაობაა ამათ შორის? ერთადერთი სხვაობა, რაც გვაქვს ორიგინალ ტესტერს და ორიგინალ სუნამოს შორის, არის შეფუთვა. ეხა უყურე ყურადღებით. აი ჯერ ეს ორი ვარიანტი ავიღო. ანუ ეხა ამ შემთხვევაში იგივენაირი არ მაქვს ამის ტესტერი რო შევადარო, მაგრამ ანუ ამის ტესტერი, ანუ ეს რო ტესტერი იყოს, ექნებოდა აი ნახე, აი შეფუთვა. ტესტერი არის ეს. ამას აქვს აი ესეთი მუყაოს, შედარებით კი არა და გაცილებით ბიუჯეტური შეფუთვა და არა ტესტერს აქვს აი ცელოფანი გადაკრული, პლუს ვიზუალური გაფორმება, ნუ ბევრად მიმზიდველია ორიგინალი არა ტესტერი, ვიდრე ტესტერი. ეს ვარიანტი Ud Save the Queen-ი, ესეც არის ტესტერი, მაგრამ ეს ამ შემთხვევაში არის ყუთის გარეშე. ტესტერი შეიძლება იყოს ყუთით, შეიძლება იყოს ყუთის გარეშე და ასევე შეიძლება იყოს თავსახურის გარეშე. ანუ ზოგი ტესტერი უბრალოდ შეიძლება შეიძინოთ და თავსახური საერთოდ არ ქონდეს, მაგრამ ეგ არ ნიშნავს იმას, რომ ორიგინალი არ არის. ორიგინალი იქნება, ნუ გააჩნია სად შეიძინეთ, ვისგან შეიძინეთ, როგორ შეიძინეთ, თუ მაღაზია დამოკიდებული. რაც შეეხება ფასებს, ზოგადად ორიგინალ ტესტერს და არა ტესტერს შორის განსხვავება არის ძალიან მიზერული. დაახლოებით 15-20 დოლარით იაფი შეიძლება ღირდეს, დაჟე 20 დოლარიც ბევრია, ორიგინალი ტესტერი, ვიდრე ორიგინალი სუნამო. ყიდვის დროს ყურადღება მიაქციეთ, საიდან ყიდულობთ, ვისგან ყიდულობთ, დაისხით, გატესტეთ და ამის შემდეგ მიიღეთ გადაწყვეტილება. ჩვენთან სამი-სამი ლაქშერიში გვაქვს მხოლოდ ორიგინალი ტესტერები. აი კიდე შემიძლია აი სხვა ვარიანტიც, ეს ფულაც გაჩვენოთ, ანუ შეფუთვა ყველას აქვს, თუ არის შეფუთვით, არის ყველა ვარიანტში მუყაოს ესეთი ბიუჯეტური შეფუთვა. შეიძლება იყოს ყუთის გარეშე, შეიძლება იყოს თავსახურის გარეშე საერთოდ, მაგრამ არ ნიშნავს იმას, რომ ორიგინალი არ არის. ჩვენთან რა ვარიანტებიც არის, ყველაფერი არის 100%-ით ორიგინალი, იგივე ავთენტური. შეგიძლიათ მიხვიდეთ რომელიმე ცნობილ მაღაზიაში, მაგალითად ლუტეციაში, ისი პარიზში, ვულევუში, დაისხათ ტესტერი და რაც იქნება ტესტერი, ზუსტად იგივე იქნება ორიგინალი სუნამოც. ასე რომ ბიუჯეტურ ვარიანტში, შედარებით ბიუჯეტურ ვარიანტში ტესტერები არის ძალიან მაგარი ვარიანტი თუ ეხა თქვენთვის გინდათ და სასაჩუქრედ არ გინდათ და შეფუთვას თქვენთვის მნიშვნელობა არ აქვს, გათვალეთ რომ ყიდულობთ გაცილებით იაფად, ზუსტად იგივე სუნამოს. ასე რომ მე მგონი კარგად ავხსენი ყველაფერი და ყველას წარმატებას გისურვებთ.